დღეს პატრიარქი გერმანიიდან საქართველოში დაბრუნდა. სავარაუდოდ უახლოეს დღეებში ნათელი მოეფინება ეგრეთ წოდებული ციანების საქმეს. ამასობაში დაკავებულ დეკანოს გიორგი მამალაძეს ახალი ადვოკატი დაემატა. როგორ აფასებს გამოძიების მიმდინარეობას? რამდენად გამაჯერებელია ბრალდების მიკითებულებები? ადვოკატი მიხეილ რამიშვილი თავარი შეკეთა. როგორი უნდა იყოს საზოგადოებრივი მაუწყებელი? როგორ გავარკვიოთ რასურ საზოგადოებას და როგორ შევთანხმდეთ და დაწერთვა უნდა ჰქონდეს მას? სოციოლოგი იაგო კაჭკაჭიშვილი თავარი სტუდიაში. ორი სიგმას კანონი, როგორ გამოიცვალა საზოგადოებრივი მაუწყებლის იმ გადაცემათა ჯგუფი, რომლებიც ახის რეიტინგს ხელით აწერდნენ. ეკონომისტი გიორგი პაპავა თავარი შეხედა. საღამოფიდობისა მას შემდეგ, რაც ერთ-ერთი სააგენტოს მეშვეობით საზოგადოებრივი მაუწყებლის გადაცემათა ერთი ნაწილის წლიური ბიუჯეტების ოდენობა გავრცელდა, მაუწყებლის თანამშრომლები, ვინ კალმით და ფურცლით და ვინ კალკულატორით ცდილობს დაადგინოს რა ჩდება მათი გადაცემა. 2016 წელს გადაცემა მთავარი შემოქმედებითი ჯგუფის სრული ბიუჯეტი გადასახადების ჩათვლით, ჯგუფში 3 ადამიანი ვართ, იყო 95455 ლარი. თვის სახელფასო თანხა 7954 ლარი. სამ ადამიანზე. გავრცელებული ინფორმაციით კი 2016 წელს მთავარი დაჯდა 257798 ლარი. განსხვავება 162333 ლარი. დღეს ჩვენ ცოტა ბუნებრივია გაგვერკვია მართლაც რა თანხებთან გვაქვს საქმე. სატელეფონო ხაზზეა საზოგადოებრივი მაუწყებლის ფინანსური დირექტორი კახა სონიშვილი. კახა, ძალიან დიდი მადლობა რომ გამონახეთ, რომ მესმის რომ დღეს მთელი დღის განმავლობაში თქვენ თანამშრომლები ხდებიან და ცდილობენ გაერკვენ ამ თანხებში, მაგრამ თუ შეიძლება კიდევ ერთხელ ახსენით რა დოკუმენტია, რა გავრცელდა, რა ბიუჯეტია, როგორ არის დათვლილი კონკრეტული გადაცემის ფასი. საღამოშობის მოგესალმებით და პირველში მოსალმებით მაყურებელს. საღამოშობის. ესე იგი, გამარტივა რომ გავაკეთოთ და უფრო რომ გავშალოთ რა თანხა და როგორ არის. მაგალითისთვის თქვენაც ახსენეთ თანხა 95000 ლარი. ეს არის სამ გადაცემის პირდაპირი დანახარჯი და პრინციპში თქვენ უკვე ჩამოთვალეთ ეს 95000 ლარი. წლის მანძილზე ვისხათასებში არის დასული და რამდენი თანამშრომლის ხარჯში არის დასული. მაგრამ მასები არსებობს კიდევ ფინანსურად არაპირდაპირი ხარჯები, ესე რომ დავალქოთ, რომელიც იხარჯება გადაცემაზე. ეხლა მაგალითად ეს გადაცემა რომ გადის, ამ გადაცემაზე დროს ხარჯავს ოპერატორი, ინჟინერი და გამნათებელი ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ამიტომ არის გაზრი ზუსტად ეს 95000 ლარიდან რამდენი თქვით 100-200 რაღაც. მე ძალიან გამიხარდებოდა ამ სტუდიაში მყოფი ხუთი ოპერატორის ხელფასები 162333 ხუთზე რო იყოს გაყობილი, ამდენი რო იყოს, მაგრამ ხო სამწუხაროდ ასე არ არის. ეს არ არის ფოლდ ეს თანხები, ანუ ეს არის ელექტროენერგია. ანუ როგორ ითვლება ეს ყველაფერი უკაცრავად კახა, იმიტომ რომ გეუბნებით, ყველანი ფინანსისტებად ვიქეცით, ესე კონსტიტუციონალისტები ხო ვართ, სამართლის საქმის სპეციალისტები და ეხლა უკვე ფინანსისტებიც გავხდით. როგორ ითვლება, ანუ ელექტროენერგია, რაც მოდის მთელს ტელევიზიაზე, ეს იყოფა გადაცემებზე, ანუ ბიუჯეტებში ესე არის ჩამჯდარი თუ რა? მათ შორის ამ ელექტროენერგიაში. აქ არის გარდა ოპერატორების ხელფასი, აქ არის ტექნიკოსების ხელფასი, აქ არის ინჟინერების ხელფასი, აქ არის განათლების ხელფასი, აქ არის მათ შორის ბიუჯეტების ხელფასი. ასევე არის კიდევ ადმინისტრაციული დანახარჯები, რაც არის ბენი, წყალი, გაზი. მაგალითად, ბენის ხარჯი როგორ იყოფა? ტრანსპორტის ტელევიზიაზე ცენტრის მანძილზე გადასახადი, დათვლილი არის გადაცემები რამზადდება, რა ქრონომეტრაჟი მზადდება და შესაბამისი ქრონომეტრაჟის მიხედვით მზადდება ეს თანხა. ამის გარდა აქ არის კიდევ მივლინების თანხები ხო ამ კონკრეტულ ჩვენ არ გვაქვს მივლინებები ნამდვილად კი? არა, თქვენ არ გაქვს, უბრალოდ საუბრობთ რომ მივლინები ნამდვილად დაიწყო. ეს ყველანაირი ხარჯი თუ კი რამის ეწევა საზოგადოებრივი მაუწყებელი, რომელიც არის განკუთვნილი გადაცემებზე პირდაპირ თუ არაპირდაპირ დანახარჯებით, ეს თანხები აკუმულირდება და ალბათ ამ თანხებზე არის საუბარი. აი ესე იგი ჩვენ წერილობით მე ბიუჯეტის ეს თანხები თქვენ ახლა 95000 ლარის მაგალითზე რა, ეს არის კიდევ და კიდევ მეორე, ეს არის ის პირდაპირი დანახარჯი,
რომელიც იხარჯება მხოლოდ და მხოლოდ კონკრეტულად ამ გადაცემისთვის. გასაგებია, ჩვენ მაინც ვთხოვეთ ფინანსურ ნაწილზე იმედია წერილობი და ოფიციალურად როგორც მიღებულია და იმედია ჩაშლილი ბიუჯეტი გვექნება. მე მაინც მინდა თქვენთან გავაზუსტო. ანუ ის ინფორმაცია, რომელიც ააგენტოთი გავრცელდა, ეხება მხოლოდ იმ გადაცემებს, რომელიც ასე ვთქვათ, ყვითელ და წითელ ჯგუფებშია შესული. ყველა გადაცემის, ანუ მწვანე ჯგუფის გადაცემების, აი ბიუჯეტებიც ამ პრინციპით დათვლილი გაქვთ და შედის იმ ფაილში, რომელიც გავრცელდა? მე მიჩის საუბარი იმაზე, თუ რა ფაილი არის გავრცელებული და ფორსტები რომ ერთ-ერთი სააგენტო აცელებს, ხო? დიახ, დიახ. არ ვიცი, არც მინახავს მე პირადად. ის რაზეა იყოს აცელებს, რა აცელებს, როგორ აცელებს. მაგრამ ზოგადად ჩვენ ბიუჯეტის განხილვისას, ბიუჯეტის მიღებისას, ყოველთვის ბოლოს, ყოველი კვარტლის ბოლოს ვიხილავთ არსებულ ინფორმაციებს, რაც არის, შესაბამისად, როდესაც გადის ერთი თვე, ერთი თვის არსებული ინფორმაციები ირიცხება ეს ყველაფერი და ამას ვიხილავთ. ანუ ყველა გადაცემის ბიუჯეტი არის ამ პრინციპით დათვლილი, როგორც იმ გადაცემების, რომელთა შესახებაც ინფორმაცია გავრცელდა სააგენტოს მიხედვით. ყველაც ასე ითვლება. მე ეს მინდა გამეკითხა. ესეთი რა, ხო, რა გადაცემაზე გავრცელდა ინფორმაცია არ ვიცი, მაგრამ ყველა გადაცემაზე, თითოეულ გადაცემაზე, რა თქმა უნდა, ესეთი პრინციპით არის დათვლილი. როდესაც ინფორმაციას ვაანალიზებთ, ამ ინფორმატის ინფორმაცია შედგება მრავალი ტიპის ინფორმაციებისგან. გააჩნია და მნიშვნელობა აქვს, რისთვის ვაანალიზებთ რაღაც კონკრეტულ მაგალითს. და კონკრეტული ამოცანიდან გამომდინარე, გამოვდივართ იქიდან, თუ რომელი ფინანსური ინფორმაცია ავიღოთ და ის გავაანალიზოთ. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა. მე დიდი იმედი მაქვს, რომ ფინანსური დეპარტამენტი მოგვაწოდებს ჩვენი გადაცემის და არ მხოლოდ ჩვენი გადაცემის ინტერესი ძალიან დიდია მართლაც, ასე ვთქვათ, ჩაშლილ ბიუჯეტებს, რასაც ქვია, რომ ზუსტად ვიცოდეთ, არა პირდაპირ ხარჯები რაში გამოიხატება და რამდენია. ეს ბიუჯეტები არ არის, საერთოდ ეს ნაშრომი და კონკრეტიკა შევიდა. ხარჯები. ჩვენ ახლა, როგორც მე ვხდები, ვსაუბრობთ 2016 წლის ფაქტიურ დანახარჯებზე. დიახ. სადაც არის კიდევ და კიდევ გამოვარდები ყველანაირი ფინანსური ინფორმაცია აკუმულირებული. რაც გაწია საზოგადოებამ მოუწოდებმა. გასაგებია, აი ზუსტად ეგ გვინდა. ბიუჯეტს ხო, ანუ გეგმას ბიუჯეტი, როდესაც ბიუჯეტი დგება, გეგმას ხო არის, როდესაც გასაგებია. მომავალზე ვაკეთებთ გათვლებს და მომავალს გეგმას ვაკეთებთ, მაგრამ ფაქტიური ხარჯი სხვა არის. გასაგებია, დიდი მადლობა საზოგადოებრივი მოწყობილის ფინანსური დირექტორ